და ჩვენ გვერდება ჩვენი მეორე სტუმარი საპარლამენტო უმრავლესობის ერთ-ერთი ლიდერი პარლამენტის გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის თავმჯდომარე დეპუტატი მაია ბითაძე. გამარჯობა ქალბატონო მაია, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით ვასილ, მიესალმებით ჩვენს მაყურებელს. ქალბატონო მაია, გამჭვირვალობის ინიციატივის პარლამენტში დაბრუნების შემდეგ პოლიტიკური ტემპერატურა უკვე დუღილის ნიშნულს აღწევს. იმართება საპროტესტო აქციები, გაძლიერებული არის საპოლიციო ძალები ამ აქციების პარალელურად. ქართული ოცნების ლიდერები ამბობენ, რომ არც ერთი არგუმენტი მოუსმენიათ იმის საწინააღმდეგოდ, რომ ეს კანონი არ გატარდეს ან შეიცვალოს. მე მაინტერესებს თქვენი შეფასება, მაგალითად პოლიტიკური პარტია გირჩი და არასამთავრობო ორგანიზაციების ის ნაწილი, რომელიც იურიდიული კომიტეტის განხილვის ბოლოს საკუთარ არგუმენტებზე საუბრობდა, შინაარსობრივ განხილვაში გამოყვნენ ქართულ ოცნებას. რა სახის არგუმენტები არის აუცილებელი, რომ წარმოადგინოს ოპოზიციამ, სამოქალაქო საზოგადოებამ ან ჩვენმა დასავლელმა პარტნიორებმა, რომლებიც უკანასკნელი დღეების განმავლობაში გამოთქვამენ შეშფოთებას ამ კანონის პროექტთან დაკავშირებით? პირველ რიგში მინდა დავიწყო, გავიმეორო მამუკა დინარაძის სიტყვები, რომელიც მან დღეს თქვა კანონ პროექტის შეფასებისას. რეალურად ჩვენ დაგვახოცინეს პრაქტიკულად ერთმანეთიო იმის გამო, რომ ლომჯარიამ და გიგაურმა უნდა შეავსონ დეკლარაციაო. საბოლოო ჯამში ჩვენ აი აქამდე მივდივართ. შესაბამისად, არგუმენტი ფიზიკურად არ შეიძლება არსებობდეს, თუ რატომ არ უნდა შეავსონ გიგაურმა და ლომჯარიამ, ნუ პირობითად ვამბობ, რა თქმა უნდა, დეკლარაცია. ამიტომ ძალიან ცუდია ის, რომ აი ამ ასე ვთქვათ ადამიანებზე ზეგავლენის ისეთ მასშტაბს მივაღწიეთ და ისეთ მასშტაბს მიაღწია ჩვენმა რადიკალურმა ოპოზიციამ, რომელიც დღენიადაც ცდილობს, რომ ამ ქვეყნის როგორც რეპუტაცია საგარეო, ასევე შიდა სიტუაცია არიოს, მიაღწია იმას, რომ მათ ქართველი ხალხი კიდევ ერთხელ ძალიან წარეთ მოატყუეს. იქიდან გამომდინარე, რომ ქართული ოცნების მიერ ნაშენებ ევროინტეგრაციის გზას ერთია რო იპარავენ და მეორეა რო ცდილობენ დაარწმუნონ ჩვენი ერი, რომელიც სამი საუკუნე იყო პრაქტიკულად სხვისი მართლობის ქვეშ, რომ ამ ერს არ აქვს უფლება რომ თავისი აზრი ქონდეს და მაინდამაინც ვიღაცამ სხვამ უცხოელმა უნდა უთხრას რა არის მისთვის კარგი და რა არა. მით უმეტეს მაშინ თუ ამ საუბრობთ გამჭირვალეობაზე, რაც ზოგადად ევროპული დემოკრატიის განუყოფელი ნაწილია და მე ჩვენ თანამოქალაქეებს შევახსენებ, რომ ევროპის თვითოული სახელმწიფო და განვითარებული მსოფლიოს თვითოული სახელმწიფო იმიტომ არის ძლიერი, რომ ისინი ვითარდებოდნენ. ევროკავშირი რო ავიღოთ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ, გომხო რამდენი წელი გავიდა, 60 წელზე მეტია გასული, ვითარდებოდნენ მშვიდობიანად საკუთარი ინტერესების დაცვის ხარჯზე. ევროკავშირი ნურავის ნუ წარმოუდგენია, რომ ეს არის რაღაც ერთი ჰომოგენური სტრუქტურა, სადაც არც ერთ სახელმწიფოს თავისი იდეა არ აქვს. ჩვენ საწუხარო, ჩვენი სატელევიზიო და საიფო დავასრულებ, ერთი წუთით დავასრულებ, ვასილ, კანონ პროექტზე ვსაუბრობ და მე მინდა კარგად გავაგებინო ჩვენ მოსახლეობას, რომ ევროკავშირი და ჩვენ არ ვუსმენთ, არა ვართ განებივრებულები, იმიტომ რომ რაღაც პოლიტიკურ სისულელეებით გვაკავებს ჩვენი ოპოზიცია მუდმივად. ევროკავშირი შირის თვითოულ სახელმწიფოს აქვს თავისი ინტერესი, რომელთან დაკავშირებითაც ისინი იღებენ ახლა დირექტივას, რომლის მიხედვითაც ანგარიშვალდებულება და გამჭირვალეობა იქნება ერთ-ერთი მთავარი პირობა მათ შორის არასამთავრობო სექტორისთვის, რომ დაიცვან ამ ევროკავშირის ერთიანი ინტერესი მათ შორის სხვა ქვეყნებისგან, უცხოური ქვეყნებისგან. ამ შემთხვევაში უცხოურ ქვეყნებად ითვლება ყველა ეს ქვეყანა, რომელიც ევროკავშირის მიღმა. რაც შეეხება საპროტესტო აქციებს, მე ადრეც მითქვამს და ახლაც ვიტყვი, რომ ის რომ ჩვენ დღეს აი ესეთი მედია დაფარვა გვაქვს, ასეთი ღია არის სოცქსელები, ასეთი ამ მასშტაბის და ამ დენი აქციები ტარდება, სწორედ ეს არის ის დემოკრატია, რაც ქართულმა ოცნებამ მოიტანა იმ ვიზა ლიბერალიზაციასთან ერთად, იმ ვაჭრობასთან ერთად ევროკავშირთან და იმ კანდიდატის სტატუსთან ევროკავშირთან, რომელიც ჩვენ დაგვიანებით მივიღეთ, სწორედ იმიტომ რომ ზოგიერთი არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც პარტიული არასამთავრობო ორგანიზაცია არის და
ზოგიერთი მედია საშუალება და ჟურნალისტი მათ შორის, მუდმივად ცდილობდა, რომ ამ ქვეყნის, ასე ვთქვათ, რეპუტაცია შეერყია. ევროკავშირისთვის აუცილებელია, რომ სახელმწიფო იყოს დამოუკიდებელი. Და თუ ჩვენ დავაკვირდებით იმას, თუ როგორია გამოხმაურებები, შაშანდელთან შედარებით, თუ ასე ვთქვათ, შედარებას გავაკეთებთ, ნახავთ, რომ ჩვენ ვერ ვნახავთ ვერც ერთი ჩვენი საერთაშორისო პარტნიორის გამოხმაურება, სადაც ისინი ამ კანონპროექტს რუსულ კანონპროექტად მოიხსენიებენ. იმიტომ რომ ეს იყო აი ყველაზე დიდი სიცრუე და ყველაზე დიდი манипуляция, რომელიც ჩვენმა რადიკალურმა ოპოზიციამ შექმნა და ისინი დღესაც დაბულინგების ადამიანებზე ძალადობის შვილების მოხსენიების და მათ შორის არ მომერიდება და ვიტყვი რომ მათ შორის მე ვფიქრო პირადად, რომ ჩემი ყოფილი კოლეგა დღევანდელი სახალხო დამცველის გარკვეული ბულინგის მსხვერპლია, რომ იმიტომ რომ ის არ გამოხმაურებია თუნდაც იმ ფაქტს, რასაც ჟურნალისტებსა თავდასხმა ქვია გუშინ. მე არაფერს არ ვამბობ პარლამენტის წევრზე თავდასხმაზე. შესაბამისად, ბულინგის ადამიანებზე ზეწოლის, ძალადობის, ასე თქვათ, ჰიბრიდულ ფორმებს იყენებს ჩვენი რადიკალური ოპოზიცია, რომ არაფერი არ თქვათ ადამიანებზე ზემოქმედების, ასე თქვათ, პროპაგანდისტული ზემოქმედებისა. ჩვენ გვახსოვს, რომ ისინი ამბობდნენ, რომ კანდიდატის სტატუსს წაგვართმევენ, ვიზა ლიბერალიზაციას გაგვიუქმებენ. რატომ? იმიტომ, რომ გიგაურმა და ლომჯარიამ დეკლარაცია არ უნდა შეავსონ. ამიტომ უნდა გაგვიუქმდეს ჩვენ ვიზა ლიბერალიზაცია. რომ დავბრუნდეთ. პრემიერ-მინისტრმა პრესკონფერენციის დაწყებისას, რომელიც ცოტა ხნის წინ დასრულდა, განაცხადა, რომ ამ კანონის პროექტის მთავარი მიზანი არის მხოლოდ გამჭვირვალობა. იურიდიულ კომიტეტზე, რომელიც იყო ინიციატივის განხილვის სავალდებულო კომიტეტი, მას ესწრებოდნენ არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილი. მათ არც ერთ არ წარმოუთქვამთ და არ უთქვამთ, რომ დეკლარაცია არის პრობლემა. თუმცა დაასახელეს სხვა მიმართულებები, მათ შორის სახელწოდება კანონის პროექტის, რაშიც ისინი ხედავენ საფრთხეებს. მათ არ უთქვამთ, რომ ისინი წინააღმდეგი არიან დეკლარაციას შეავსონ და არ ჩვენ დასავლელ პარტნიორებს უთქვამთ, რომ დეკლარაციის შევსება არის პრობლემა. აბა რა შეა პრობლემა? მაგალითად, არასამთავრობოები იგივე სახელწოდებას ასახელებდნენ, რომ ამითი შეიძლება მოხდეს მათი სტიგმატიზება. რატო სიტყვა უცხოური? უცხოური კომპანია ცუდი სიტყვაა? ანუ დედაზე არის პრემიერ-მინისტრმა საქართველოს საზღვრებს გამტარი უწოდა საქართველოს პრეზიდენტს ნეგატიურ კონტექსტში. თუ პოლიტიკოსები ამას ხშირად გამოიყენებენ ნეგატიურ კონტექსტში, იმ არასამთავრობო ორგანიზაციებზე შეიძლება შეიქმნას უარყოფითი დამოკიდებულება, სტიგმა ჩამოყალიბდეს საზოგადოებაში. ამაზე ქონდათ არასამთავრობო პრეზიდენტი, მაგრამ დეკლარაციაზე არანაირი პრობლემა არ აქვთ. მეორე მოსმენის ფარგლებში შეიძლება თუ არა კანონის პროექტის აი ეს მიმართულებები დაგეთახმებით. ვერ დაგეთ რას ბრძანებთ? მთელი დღე იქ ვიყავი, როგორ არ ქონდათ? როგორ არ ქონდათ რას ბრძანებთ? მთელი დღე იქ ვიყავი და ამაზე არის მთელი ამბავი, რომ ჩვენო ისედაც დეკლარირებული გვაქვს ყველაფერი და ისედაც იცის ყველამ ყველაფერი და ეს ასე არ არის. და ეს ასე რო არ არის, ეს არის 2x2 4 და ამაშიც გვატყუებდნენ და ამაშიც ატყუებენ ჩვენ მოსახლეობას. ეს ასე რო იყოს, მაშინ რაღაცა შემოვიღებდით ამ კანონს. და მეორე, უცხოური გავლენა, საერთოდ ვინ მოიგონა, რომ ეს არის მაინდამაინც ნეგატიური? და საერთოდ რატო ვიგონებთ იმას, რომ არ შეიძლება არ არსებობდეს რაიმე გავლენა ჩვენ სახელმწიფოზე? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, და მე კომიტეტის ხტომაზე ვთქვი, რომ მე არ დავიღლები მადლობით ჩვენი საერთაშორისო პარტნიორებისთვის თქმით იმ დახმარებისთვის, რომელსაც ისინი გვიწევენ სხვადასხვა პროექტების მიმართულებით, რომელიც ჩვენ ძალიან დაგვეხმარა, ასე ვთქვათ, ამ ევროინტეგრაციის გზაზე და მათ შორის საერთაშორისო ხელშეკრულებების, სხვა საერთაშორისო ხელშეკრულების შესრულების გზაზე. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენი აზრი არ უნდა გაგვაჩნდეს და იმას, რასაც მსგავს კანონმდებლობას ქმნის სხვა სახელმწიფო, ჩვენ არ შევქმნათ. და თუ ეს სახელმწიფო მით უმეტეს არის ევროკავშირის წევრი სახელმწიფო, ჩვენი მთავარი მიზანი არის და კიდევ რა შეეხება არგუმენტებს, თქვენ თუ კარგად უყურებდით კომიტეტის ხდომას, კომიტეტის ხდომაზე ყველაზე მეტი სიტყვა, რაც იქნა ნათქვამი, ეს არის რუსული. და ამას, ასე ვთქვათ, გაკიოდნენ პირდაპირ ჩვენი პარლამენტარი ქალბატონები. იმიტომ რომ როგორ გითხრათ, რომ ეს ჩამჯდარი იყო მეხსიერებაში, რომ თითქოს ისევ აი ეს მათი შექმნილი ვირტუალური რეალობა იმ ადამიანების, რომლებიც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჟურნალისტები ბრძანდებით, ამოიღეთ, ჩვენ ძალიან ბევრი კანონი გვაქვს ასოცირებს ხელშეკრულების ვალდებულებების მიღებული, რომლის შეფასებებს ვიღებთ ჩვენ ყოველწლიურად? აბა რა გონიათ, მართლა მიტინგებით გვაფასებენ? ეს ხო აბსურდია. ევროკავშირი არ არის ის, რა ქვია, მეგობრობის ორგანიზაცია, ეს არის ეკონომიკური და პოლიტიკური კავშირი. ისინი ჩვენ კანონმდებლობის
შესრულებას აფასებენ და მიღებას. Არც ერთისთვის ხმა არ აქვთ მიცემული, არაფერი არ გაუკეთებიათ, გარდა იმისა, რომ დადიოდნენ კარდა-კარდა, იხვეწებოდნენ, რომ ამათ კანდიდატის სტატუსი არ მისცეთო და ამაზე საჯარო განცხადებებისა და ერთმანეთით ჩაუშვეს. Და დღეს კიდევ ერთხელ ცდილობენ, აი იმ კომიტეტის თხოვნის შემდეგ, სადაც რუსი იძახეს მილიონჯერ, ამის შემდეგ ისინი ამბობენ, რომ თითქოს თითქოს რაღაც სტიგმატიზაციაზე ლაბ. Რატო არის სტიგმატიზაციაზე ლაბ? უცხოურ კომპანიაში თუ მუშაობ მე და მე წლების განმავლობაში ვიყავი დაქირავებული, როგორც გაეროს მიერ, ასევე ეუთოს მიერ პირდაპირი კონტრაქტი მქონდა. უცხოური ინტერესების გამტარი აი ამ სიტყვა. გავლენა, ნებისმიერი სახელმწიფო, მოდით ამაზე შევთანხმდეთ რა. ჩვენ გავიზარდეთ როგორც ერი, ჩვენ ახალგაზრდა დემოკრატია ვართ, ჩვენ ძალი, ჩვენი მომავალი თაობა საერთოდ სხვა პატრიოტ ყველას აქვს ინტერეს, ეს არის ორ ჩვენ ისეთ ისეთი გეოგრაფიული მდებარეობა გვაქვს, რომ რატომ არის რომ ამ პატარა საქართველოსზე ასეთი ამბავია ატეხილი ქსმენიათ რომელმე სხვა ქვეყანაზე ესეთი? ესეთი რამე ქსმენია უკრაინაზე და ვიცით უკრაინა რა დღეშია? დღეს თუ დაგვავიწყდა რა დღეშია უკრაინა? დავდივართ ჩვენ შეხვედრებზე და უკრაინელები იხვეწებიან, რომ თახ რა თქმა უნდა თავს დაესხა რუსეთი, მაგრამ უკრაინა დღეს აღარ აქვს უკრაინას საშუალება, რომ დაიცვას ეს თავისი ტერიტორია. იცით რატო? მარტივი მიზეზის გამო. არც საქართველო და არც უკრაინა არ არის არც ევროკავშირის და არც ნატოს კოლგის და ფარის ქვეშ დაცული. და ჩვენ რომ 2008 წელს ჰქონდა ომი სამწუხაროდ ჩვენ არ მიგვიღეს ნატოში და ჩვენ არ ვაგრძელებთ გზას და გვაქვს სურვილი რომ გავხდეთ როგორც ნატოს წევრი, ესე ევროკავშირის. ნატოს გენერალური დივანის და ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელიც გვეუბნება რომ ამ კანონით შეიძლება ეს გზა შეფერხდეს. როგორ ფიქრობთ, რა არის გასაკვირი ამ მიმართულებით? რა უნდა დავსვათ და სამდა უნდა დავსვათ? პასუხები უნდა ვიპოვოთ სიმშვიდეში, პატრიოტიზმში, მოთმინებაში და თუ რაიმე შეცვლა უნდა ვინმეს. მე ევროპარლამენტარი ოსტროვიჩიუსი კი არ უნდა მეძახდეს რომ რევოლუცია მოაწყვია გვარდებისო, თავის ქვეყანაში მოუწოდოს რევოლუციისკენ არჩევნების გზით და თუ ხალხი მოინდომებს არჩევნების გზის, ის შეცვლის ხელისუფლებას. ამის ჩვენი ნათელი მაგალითი გვაქვს 2012 წელი, როდესაც მართლა სააკაშვილის დიქტატურის დროს შეუძლეთ ქართულმა ხალხმა და შეუცვალეთ ხელისუფლება. თუ არის ესეთი მოთხოვნა ქართველი ხალხისგან, რომ მათ არ უნდათ რომ კონდეთ საკუთარი აზრი და მაინდამაინც ვიღაცამ უცხოეთიდან უნდა უკარნახოს, რომ როგორ უნდა იცხოვროს აი ამ 15 წლიანი ძლივს მშვიდობის და ეკონომიკური სტაბილურობის შემდგომ, მაშინ ამას ქართველი ხალხი არჩევნებზე გადაწყვეტს. თუ ქართველი ხალხი გადაწყვეტს, რომ მას უნდა რომ დამოუკიდებელი სუვერენული მენტალიტეტით, ისე რომ არ იყოს დამოკიდებული იმან თქვა, ამან თქვა, ამაზე, მაშინ ამ გზას აირჩევს. თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, როდესაც ჩვენ მოლაპარაკებებს დავიწყებთ და საერთოდ ეხლა ახოსაც უსმენდი მეგრელიშვილს, ძალიან ბევრი მცდარი ინფორმაცია აქვს და მცდარი წარმოდგენა აქვს საერთაშორისო სამართალს და საერთაშორისო ურთიერთობებზე. თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, ჩვენ მოლაპარაკებებს დავიწყებთ, რა იქნება დღეს იქნება თუ ხვალ? ჩვენ იქ მორჩილები უნდა ვიჯდეთ და ყველაფერს უნდა დავეთანხმოთ? ასე არ ხდება საერთაშორისო სამართალში. მე ამის თქმის უფლებას მაძლევს ის, რომ მე ამ დარგის სპეციალისტი ვარ. საერთაშორისო სამართლებრივ ურთიერთობებში სახელმწიფო თავის სუვერენულ ინტერესებს იცავენ და ჩვენ როდესაც ქონდა იმის ნათელი მაგალითი, რომ არასამთავრობო ორგანიზაციების რესურსის გამოყენება ხდებოდა მათ შორის ისეთი აქტივობების დაფინანსებისთვის, რომელიც ხელისუფლების ძალადობრივი გზის შეცვლას უქადდა და ასევე მე კომიტეტის თხოვნაზე ძალიან ნათელი მაგალითი მოვიყვანე ჯერ კიდე რამოდენიმე წლის წინანდელი, როდესაც არასამთავრობო ორგანიზაცია რამოდენიმე წლის განმავლობაში ცდილობდა რომ ევროსაბჭოს გაეროს ევროპის ეკონომიკური კომისიის ფარგლებში მიღებული ყოფილიყო გარკვეული დოკუმენტაცია, რომელიც სვანებს ასე ვთქვათ დაპყრობილ ერად აცხადებდა, ასეთი შემთხვევებიც ჰქონდა. აქედან გამომდინარე ჩვენ უნდა ვიცოდეთ ვინ არის ის სახელმწიფო ან ორგანიზაცია, რომელიც აფინანსებს არასამთავრობო ორგანიზაციას და რისთვის. და ეს ინფორმაციას გაბნეული კი არ უნდა იყოს, უნდა იყოს ღია და საჯარო, ისეთივე როგორიც ყველა კომერციული დაწესებულების და ისეთივე როგორიც ყველა იმ სახელმწიფოში მოქმედი, ასე ვთქვათ, ნებისმიერი კავშირისა იქნება თუ ორგანიზაციისა, სადაც ეს კანონმდებლობა უკვე არსებობს და აბსოლუტურად, ასე ვთქვა, როგორ თქვა,
სიცრუე აღარ არის, აი ეს მოღალატეობრივი, მონური დამოკიდებულება, რომ იქ ვიღაცამ რაღაც თქვა და თქვენ რატო იღებთ ასე. ანუ რას მირჩევენ, რომ საიდანღაც არ დაველოდოთ ხოლმე, მანდა მაინც რომ დაგვიდასტურონ ჩვენ სწორედ ვიცავთ თუ არა ჩვენ სახელმწიფო ინტერესებს. ჩვენი სახელმწიფოს ინტერესები იქნება მაშინ დაცული, როდესაც ევროკავშირის ყველა რეზოლუციაში ჩვენი აფხაზეთი და სამაჩაბლო მოხსენიებული იქნება ერთ ხომ სამუდამოდ. ერთი დაზუსტება თქვენი საუბრით, თქვენ ყოფილ კოლეგა დეპუტატ ლევან იოსელიანზე, რომელიც ახლა სახალხო დამცველი არის. ლევან იოსელიანი გუშინვე გამოეხმაურა ტელეკომპანია იმედის ჟურნალისტებზე განხორციელებულ თავდასხმას და ასევე მან დღესაც გააკეთა ამასთან დაკავშირებით განცხადება. ეს საკითხი გადამოწდა, ასეთი არის თავად სახალხო დამცველის მიერ გააკეთებული განცხადება. ძალიან კარგი. დიახ, საკითხი დაკავშირებით. აი ვასილ, ამასთან დაკავშირებითაც გეტყვით ერთი წუთით, ამასთან დაკავშირებით, აი როგორი ინფორმაციული გადაფარვა, რომ ლევანს ასეთი განცხადება გაკეთებული აქვს, მაგრამ მასობრივად ვრცელდება მისი მის მიერ გაკეთებული განცხადება, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ აქციასთან იყო დაკავშირებული. სამწუხაროდ თქვენ მოიყვანეთ ეს ახლა არგუმენტად, მანამდე თქვენ ისაუბრეთ სახალხო დამცველზე. არა, მე თქვი ინფორმაციულ დაფარვაზე. გასაგებია, მაგრამ თუმცა მანამდე ეს ინფორმაცია ეტყობა ისეთი არის, რომ მართველი გუნდის წევრებამდეც არ მოდის ეს ინფორმაცია. ინფორმაცია იმდონით. არგუმენტებთან დაკავშირებით. ინფორმაცია მოდის მენდეთ. თქვენ ისაუბრეთ ლევან იოსელიანის ბუნებზე. კეთილი, გავაგზავნოთ. ქაპიტონ მაია, უარგუმენტო განცხადებები კეთდება პრემიერ-მინისტრმა აღნიშნა ჩვენი ევროპელი პარტნიორების მხრიდანო. კანონპროექტი უცხოური გამჭვირვალობის შესახებ ახლა ვენეციის კომისიაში არის გადაგზავნილი თავად ჩვენი ევროპელი პარტნიორების მიერ. დაელოდებით თუ არა მეორე მოსმენამდე ვენეციის კომისიის შეფასებას, რა სიტყვიან ევროპელი ექსპერტები ამ კანონის პროექტთან დაკავშირებით. ვიდრე ხდება მისი მეორე მოსმენით განხილვა. ამ შემთხვევაში მეორე მოსმენამდე საკმაოდ დიდი დროა. ჩვენ ბუნებრივია გავაგრძელებთ კანონპროექტზე მუშაობას. ვარ გაითიშა. არა, არა, ისმის თქვენი ხმა. გავითიშა. მაია ბიჭაძე გვერდება პირდაპირ ეთერში. ბოდიშს გიხდით მცირედი ტექნიკური ხარვეზისთვის, იგი ახლავე გამოსწორდება და მოისმენთ მის პასუხს კითხვაზე. დაელოდება თუ არა მართველი გუნდი ვენეციის კომისიის შეფასებას უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონის პროექტთან დაკავშირებით. ეს თავად პასის პრეზიდენტმა გადააგზავნა ევროპელ ექსპერტებთან და იგი ითხოვს, რომ დასკვნა მომზადდეს დაჩქარებული წესით. დიახ, ბატონო მაია, ის როგორ გესმის ჩემი? კაი, ტექნიკური შეფერხება მქონდა. დიახ, თქვენი ხმა ისმის. ჩვენ ბუნებრივია ვასილ ხაზი მინდა გაუს. კი, ისმის ხო ჩემი ხმა? დიახ. ჩვენ ბუნებრივია ვასილ, კიდევ ერთხელ ხაზგასმით მინდა ვთქვა, რომ ჩვენ ბუნებრივია თანაზიარი ვართ ყველა იმ ღირებულებისა, რასაც ევროპული ღირებულება ქვია და ამას ვაკეთებთ, მეც არაფერს არ ვაკეთებთ მთელი ამ 10 წლის განმავლობაში და ბუნებრივია თანაზიარი ვიქნებით იმ ღირებულებებისა, ამ ღირებულებებისა სამომავლოდ. კანონპროექტის განხილვა მიმდინარეობს ჩვეულებრივი წესით, რაც გულისხმობს იმას, რომ საკმაოდ დრო დაჭირდება, რამოდენიმე კვირა დაჭირდება ამ კანონპროექტის განხილვას. მანამდე თუ იქნება, ასე ვთქვათ, შემოსული დასკვნა ვენეციის კომისიიდან, ჩვენ ბუნებრივია გავეცნობით ამ დასკვნას და დასკვნის შემდგომ ვიმსჯელოთ უკვე ყველა იმ დეტალებზე, რაზეც არის საუბარი. ჩვენ არაერთხელ ვიხილეთ, ასე ვთქვათ, მათ შორის იყო, აი ევროსაბჭოდან იყო პარლამენტის თავმჯდომარესთან გამოგზავნილი ასევე წერილი, რომელსაც მან ძალიან არგუმენტირებული პასუხები გასცა და შესაბამისად, როდესაც ჩვენ ვივიღებთ დასკვნას, ამის შემდეგ გავაგრძელოთ ამ თემაზე საუბარი, მაგრამ ერთი არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ მართლა გვაინტერესებს ველოდებით, რა არის საწინააღმდეგო ზოგადად საერთაშორისო სამართალში და ევროკავშირის სამართალში, რაც გამჭვირვალეობას ეხება. იმიტომ რომ ნებისმიერი სხვა საკითხი, რომელიც იყო მაგალითად უნგრულ კანონში, იყო იქ რუსეთში მიღებულ კანონში, რაზეც სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებები მიღებული, არაფერი არ არის ეს წარმოდგენილი იმ ქართულ კანონპროექტში, რომელიც ჩვენს მიერ არის დაინიცირებული. მიუხედავად ამისა, მაინც მიზანმიმართულად ვრცელდება სრული დეზინფორმაცია და სამწუხაროდ
ხარო რა მინდა ვთქვა კიდე, მიუხედავად იმისა, რომ სტრასბურგის სასამართლომ არაერთხელ დაადასტურა, რომ საქართველოს სახელით გამოტანილი, შიდა საქართველოს სისტემაში გამოტანილი გადაწყვეტილებები მართსაჯულების სისტემის მიერ რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლების მხრიდან იყო აბსოლუტურად მართალი, სტრასბურგის სასამართლოს ეს გადაწყვეტილებები, რომელიც უშუალო ჩვენ გვეხებოდა, არავის არ უფრიალებია დიდი სიხარულით, რომ ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში საქართველომ გაიმარჯვა. Მაგრამ იქ სადაც სტრასბურგის სასამართლოს ახსენებენ ჩვენი რადიკალები მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის, რომ ჩირქი მოსწონ ისევ და ისევ საკუთარ ქვეყანას, რასაც საქართველო ქვია. და მათ თუ აქვთ, ასე ვთქვათ, აი ესეთი მონური ფსიქოლოგია ჩამოყალიბებული მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის, რომ ხელისუფლებაში მოვიდნენ. მეტი მიზანი მათ არა აქვთ. ხელისუფლებაში მოვიდნენ ნებისმიერი გზით. ჩვენ ეს სურვილი არ გვაქვს. და თუ ქართველი ხალხი გადაწყვეტს, რომ შეცვალოს ხელისუფლება, ამისთვის არსებობს ერთადერთი დემოკრატიული გზა. ეს არის არჩევნები. შორს არ არის არჩევნები და არც ქართული ოცნება არის მაზოხისტი, რომ რაღაც გამოეგონებინა იმისთვის, რომ პრობლემები შეექმნა ან საკუთარი თავისთვის, ან ამ ქვეყნისთვის. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოამბის შეკითხვებს საპარლამენტო უმრავლესობის ერთ-ერთი ლიდერი, პარლამენტის გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის თავმჯდომარე დეპუტატი მაია ბითაძე პასუხობდა.